ფირფიტები და გვირაბების გაყვანა. უკვე 1840-იან წლებში არქეოლოგია აღარ იყო დაკარგული ცივილიზაციების საპოვნელად წარმოებული უბრალო გათხრები. ლეიარდის აღმოჩენები ნიმრუცსა და ნინევიაში ბრწყინვალედ მიიჩნეოდა, მაგრამ მის მუშაობას ახლდა ერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი. იმ ლურსნული წარწერების წაკითხვა არ შეეძლო, რომლებითაც ასურული სასახლეების კედლები იყო დაფარული. ვინ იყვნენ ის ძლევამოსილი მონარქები, რომლებიც ლაშქრობებს მართავდნენ, ქალაქებს ალყაში აქცევდნენ და თავიანთი სასახლეების კარიბჭეებთან ადამიანის თავიან ლომებს დგავდნენ? ახალგაზრდა არქეოლოგს გაცნობიერებული ჰქონდა ეს პრობლემა, თუმცა მან ძველი ენები არ იცოდა. მას სჭირდებოდა ვიღაც, ვინც შეძლებდა კედლის წარწერებისა და იმ თიხის ფირფიტებზე წვრილად დატანილი ტექსტების წაკითხვას, რომლებსაც გაჭრილ თხრილებში პოულობდა. თავის პირველ წიგნში ნინევია და მისი ნაშთები დაასკვნა, რომ ნიმრუდი ძველი ნინევიაა, მაგრამ ეს უბრალო ვარაუდი იყო და მისი სიმცდარე სულ მალე დამტკიცდა. ლეიარდს გულწრფელად სურდა კუიუნჯუკის, გორაკისა და ნიმრუდის საიდუმლოთა ამოხსნა, თუმცა ასეთი სურვილი არამხოლოდ მას ჰქონდა. იმავე სურვილს აეტანა ბაღდადში მყოფი ბრიტანელი დიპლომატი ჰენრი რაულინსონიც. ჰენრი რაულინსონი 1810-1895 წლები ბრწყინვალე მოჯირითე გამოცდილი ლინგვისტი და უზადო მსროლელი გახლდათ. ის ინდოეთის არმიას ბომბეის გრენადერების რიგებში 17 წლის ასაკში ოფიცრის წოდებით შეუერთდა. რაულინსონმა დიდი შრომა გასწია, რომ ჰინდი, სპარსული და სხვა ენები ესწავლა. 1823 წელს ის ქირმანშაჰის ქურთისტანულ დასახლებაში გამაგრებულ სამხედრო მისიას შეუერთდა. მან იქვე მდებარე ბეჰისტუნის კლდის ნახვა გადაწყვიტა. ამ უზარმაზარი რელიეფის შექმნის ბრძანება სპარსეთის მეფე დარიოს დიდმა გასცა. ის ბეჰისტუნის კლდეზე 111 კვადრატული მეტრის ფართობის წორ გლუვს ზედაპირზე ამოკვეთეს. მიწიდან 90 მეტრის სიმაღლეზე გამოსახული უზარმაზარი დარიოსი ფეხით შეზდგომია დამარცხებულ გაუმატას, რომელიც მას ტახტს ძველი წელთაღრიცხვით 522 წელს შეეცილა. მეფის გამარჯვებას სამი წარწერა იუწყება. ერთი მათგანი ძველ სპარსულადაა შესრულებული, მეორე ელამურზე, ენა, რომელზეც ერთ დროს თანამედროვე სამხრეთ აღმოსავლეთ ირანის ტერიტორიაზე მცხოვრები ხალხი საუბრობდა, მესამე კი ბაბილონურად. როგორც მისი არაერთი წინამორბედი, რაულინსონიც მიხვდა, რომ კირქვის კლდეზე შესრულებული ეს ფაქტობრივად მიუწვდომელი წარწერა მესოპოტამიის როზეტის ქვა იყო. ძველი სპარსული ამბანული დამწერლობა ჯერ კიდევ 1802 წელს გაშიფრეს. რაულინსონი კლდეზე აცოცდა და ეს ტექსტი გადაიწერა. აი ბაბილონური და ელამური ტექსტები კი ღმა ნაპრალის მეორე მხარეს ამოეკვეთათ. საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად რაულინსონი მიწიდან საოცრად მაღლა იქვე სახელდახელო დაწყობილ ხარაჩოზე მოკალათებოდა და ელამური ტექსტის ასს ქმნიდა. სამხედრო კარიერა მისგან ბევრს ითხოვდა, ამიტომ ტექსტებზე მუშაობისთვის ცოტა დრო რჩებოდა. მისი კვლევაც ნელა მიიწევდა წინ. ეს ყველაფერი მაშინ შეიცვალა, როდესაც 1853 წელს ბაღდადში დიპლომატიური თანამდებობა მიიღო. ახალი სამსახური რაულინსონს საშუალებას აძლევდა მეტი დრო გაეტარებინა ლურსმული დამწერლობის შესწავლასა და ბეჰისტუნის ძეგლის უფრო ზუსტი ასლების გადაღებაში. ის იმ სხვა კვლევარებსაც დაუკავშირდა, რომლებიც მასავით ლურსმულ წარწერებს ჩაკირკიტებდნენ. მათგან აღსანიშნავია ედუარდ ჰინქსი, სოფლად მოღვაწე მღვდელი ირლანდიიდან, და ჟიულ ოპერტი, ფრანკ-გერმანელი ლინგვისტი. სწორედ ამ სამი ადამიანის სახელს უკავშირდება ლურსმული დამწერლობის გაშიფრვა. მნიშვნელოვანი გარღვევა 1857 წელს მოხდა, როცა რაულინსონი მესამედ ეწვია ბეჰისტუნს.
რათა ძნელად მისადგომი ბაბილონური წარწერის ასლი ჩაეწერა. ნიამორივით მარდმა ახალგაზრდა ქურთმა კავზე თოკები დაამაგრა და კლდის ზედაპირზე გადაწოცდა. ბიჭმა იქ თოკისგან სახელდახელოდ გამზადა სარწეულა ჩამოსაჯდომი და სველი ფურცელი ამოკვეთილ წარწერას დაადო. ფურცელი ერთგვარ ყალიბად გაშრა, რომლის გამოყენებითაც სიმბოლოების დუბლირება შეიძლებოდა. ახლა როცა რაუილსონს მთელი წარწერა ჰქონდა ხელთ, შეეძლო ბაბილონური ტექსტის გასაშიფრად სპარსული თარგმანი გამოეყენებინა. რაუილსონმა თავის კვლევაში კუინჯუქსა და ნინევიაში ლეიარდის ნაპოვნი წარწერებით ჩართო. მეფე სინახერიბის კუინჯუქთან აღმოჩენილი სასახლის კედლების რელიეფების შესწავლისას ქალაქის ალყაში მოქცევისა და აღების სცენა ამოიცნო. ქალაქის კედლებთან უზარმაზარი ასურული ჯარი დაბანაკებულა. ჯარისკაცები ბრძოლით იკვლევენ გზას ქალაქისკენ. თავდაუზოგავი წინააღმდეგობის გაწევის მიუხედავად ქალაქი ნებდება. მეფე სინახერიბი დამარცხებულ მოქალაქეებს განსჯის და მათ მონებად აქცევს. რაუილსონმა თანდართული წარწერის ამოკითხვა შესძლო. სინახერიბი, ძლევამოსილი მეფე, ასურეთის ხელმწიფე, ტახტზე იჯდა და მის თვალწინ ლახიშის ალაფი ჩამოატარეს. ეს თავბრუდამხვევი აღმოჩენა იყო. ძველი წელთაღრიცხვის 700 წლის ლახიშის ალყა ბიბლიის მეორე მეფეთა წიგნში აღწერილი. როცა ეს ნაკვეთი გამოსახულებები ბრიტანეთის მუზეუმში გამოფინეს, ლონდონელები მუზეუმს მიაწყდნენ. აღნიშნული არტეფაქტი დღემდეა გამოფენილი და მის სანახავად ბრიტანეთის მუზეუმში წასვლა ნამდვილად ღირს. ყველა ამ აღმოჩენამ საზოგადოებას არქეოლოგიისადმი ინტერესი იმ დროს გაუღვივა, როცა სკოლებში ბიბლია აქტიურად ისწავლებოდა. რაუილსონის წარმატებამ მესოპოტამიაში გათხრებისკენ სხვებსაც უბიძგა. მათ შორის იყო ჯონ ჯორჯ ტეილორი, რომელიც სამხრეთით მდებარე ბასრაში დიპლომატად მუშაობდა. რაუილსონმა ის იმ ადგილების გამოსაკვლევად გაგზავნა, რომლებიც ბიბლიური ქალაქები შეიძლება ყოფილიყო. ერთ-ერთი ასეთი ადგილი ქალაქ ნასირის სიახლოვეს მდებარეობდა დაბალი გორაკები, რომლებიც იქვე ჩამომავალი ევფრატისგან ხშირად იტბორებოდა. ტეილორმა იქ წარწერიანი ცილინდრი იპოვა. მისი მეშვეობით რაუილსონი მიხვდა, რომ ადგილი, რომელსაც ადგილობრივები უქაირად მოიხსენიებდნენ, ბიბლიური ქალაქი, ქალდეველების ური უნდა ყოფილიყო, რომელსაც დაბადების წიგნი აბრაამთან აკავშირებს. ჩრდილოეთის ძეგლებთან შედარებით, სამხრეთ მესოპოტამიაში მდებარე ამ ქალაქებში გასაოცარი აღმოჩენები ქათხრების მეთოდების საგრძნობლად დახვეწამდე არ მომხდარა. გამოუწვავი ტალახის აგური უბრალოდ ზედმეტად მყიფე იყო იმისთვის, რომ ველზე გასულ არქეოლოგებს მასთან მუშაობა შეძლებოდათ. 1852 წელს ბრიტანეთის მუზეუმმა ჰორმუზდ რასამი რაუილსონის ზედამხედველობის ქვეშ გათხრების დირექტორად დანიშნა. რასამი ასურელი იყო და ადგილობრივ გავლენიან ხალხს იცნობდა. გარდა ამისა, მას ლეიარდის თანაშემწეთაც ემუშავა. ის ამბიციური, დაუნდობელი, მოხერხებული და ჩხუბის თავი გახდა და ამასთან სასოწარკვეთამდე უნდოდა დიდ არქეოლოგად მიეჩნიათ. ამის მიღწევის გზად კი მას ძვირფასი სიძველეების პოვნა ესახებოდა. როცა მან კუინჯუქში მუშაობა გააგრძელა, ის ტერიტორიაც გათხარა, რომელიც ფრანგების განკარგულების ქვეშ იყო. რასამი ღამღამობით ფარულად მუშაობდა. მისმა გათხევმა გვირაბებმა გამოაშკარავა ამოკვეთილი გამოსახულება, რომელზეც ასურელი მეფე თავისი ეტლით ლომებზე ნადირობს. საბოლოოდ, გათხრების მეშვეობით დღის სინათლე იხილა ლომებზე სამეფო ნადირობის მთლიანმა ზედმიწევნით ასახულმა ამბავმა, ავტონომიური მაყურებლებითა და მომაკვდავი ძულომით. ლახეშის ალყის მსგავსად ნადირობის ამ სცენის ახლოდან დათვალიერებაც დღეს ბრიტანეთის მუზეუმშია შესაძლებელი.
სამწუხაროდ რასამი სასახლეს ისე ნაჩქარევად და დაუდევრად თხრიდა, რომ შენობიდან მხოლოდ რამდენიმე ნახატი შემორჩა. ისინი ნიჭიერ ხელოვანს უილიამ ბუჩერს ეკუთვნის. რაულსონმა ნაკეთობები საფრანგეთსა და პრუსიის მეფე ფრიდრიხ ვილჰემ მეოთხეს შორის გადაანაწილა. ფრანგებმა პარიზის ლურისთვის 225 ყუთი გაავსეს. მათ ეს ტვირთი და ბერლინში გასაგზავნი არტეფაქტები თხის გაბერილ ტყავებზე შემოდგმული ტივებით დაუშვეს მდინარეზე. ბაღდადის სამხრეთით ტივებს თავს დაესხნენ ძარცველები ადგილობრივი ტომებიდან. ტვირთი გაძარცვეს, ყუთები ტიგროსში გადაუძახეს და ეკიპაჟის რამდენიმე წევრი კი სიცოცხლეს გამოასალმეს. ხორსაბადში ფრანგების ნაპოვნი არტეფაქტების მხოლოდ 2 ყუთმა ჩააღწია პარიზამდე. საბედნიეროდ ლომებზე ნადირობის ამსახველი ბარელიეფი ევროპაში გაიგზავნა და დანარჩენი ტვირთისგან განცალკევებით და ის ლონდონამდე უსაფრთხოდ ჩავიდა. ჰენრი უილსონმა ბაღდადი 1855 წელს დატოვა. ის აქტიურად ჩაერთო ინდოეთის შიდა საქმეებში და ხშირად სტუმრობდა ბრიტანეთის მუზეუმს. იმ დროისთვის მუზეუმს გადაეწყვიტა, რომ ასურული გათხრები აღარ დაეფინანსებინა. წინა გათხრებისას იმდენი სკულპტურა ეპოვათ, რომ ლონდონში უკვე ლამის ზედმეტად ბევრი ასურელი მეფე იმყოფებოდა. ბრიტანეთს, საფრანგეთსა და რუსეთს შორის გაჩაღებული ყირიმის ომის 1853-1856 წლებმა ასურეთისადმი საზოგადოების ინტერესიც განელა. მხოლოდ რამდენიმე მკვლევარს თუ აინტერესებდა მესოპოტამიიდან ლეიარდის, რასამისა და სხვათა მიერ ჩატანილი ასობით ფირფიტა და ის კოლექციები, რომლებსაც გადამყიდველები უკანონო გათხრების შედეგად იძენდნენ. როცა რასამ კუინჯიკის ლომის დარბაზის იატაკი მოასუფთავა, თიხის ფირფიტების უზარმაზარი გროვაც აღმოაჩინა. ისინი მან უინტერესოდ მიიჩნია და ნაჩქარევად ჩააწყობინა ხის გადასატან ყუთებში. ამ აღმოჩენის შეფასებაში რასამი სასტიკად შეცდა. იქამდე 3 წლით ადრე ლეიარდი 2 პატარა ოთახში მეფე ასურბაინფალის სამეფო ბიბლიოთეკის ნაწილს გადააწყდა. ახალკი რასამს ბიბლიოთეკის დანარჩენი ფირფიტები ეპოვა, რომლებიც დიდი დარბაზის იატაკზე ჭერის ჩამოგრევის მერე ჩამოცვენილი იყო. მეფის არქივი შეიცავდა როგორც ცნობებს ომებზე, ასევე ადმინისტრაციულ და რელიგიურ დოკუმენტებს. მაგალითად, ერთი ფირფიტა გვამცნობს, როგორ უბრძანა მან თავის ქვეშებრდომებს სამეფოს გარშემო ფირფიტების შეგროვება. მათ აღმოჩენიდან 1.5 საუკუნეზე მეტის გასვლის მერეც ასურბაინფალის ბიბლიოთეკის 180,000 ფირფიტა კვლავ იშიფრება. მათი მეშვეობით იმხელა ინფორმაცია მივიღეთ, რომ ძველ ასურული ენის ლექსიკონის შედგენაც კი გახდა შესაძლებელი. ასურეთზე წარმოებულმა კვლევამ ველიდან მუზეუმებსა და ბიბლიოთეკებში გადაინაცვლა. ლურსმული დამწერლობის შემსწავლელი მეცნიერების მცირერიცხოვანი ჯგუფი ბიბლიოთეკაში მეფე ასურბაინფალის ფირფიტებს ჩახკირკიტებდა. ისინი სულის შემხუთავად ვიწრო კაბინეტში ლექსიკონებისა და თუ გრამატიკის ციგნების დაუხმარებლად მუშაობდნენ. ერთი მათგანი ჯორჯ სმითი 1840-66 წლები იყო. გრავიორის ჩუმი მორიდებული შეგირდი, რომელმაც რაუილსონის ნაშრომი ადრეულ ასაკში წაიკითხა და ლურსმულმა დამწერლობამ გაიტაცა. 1872 წლის 3 დეკემბერს ჯორჯ სმითმა სიტყვით მიმართა ბიბლიურ არქეოლოგიურ საზოგადოებას, ორგანიზაციას, რომელიც გათხრებით წმინდა წერილის შესასწავლად ინტერესდებოდა. შეხვედრას პრემიერ-მინისტრი უილიამ გლადსტოუნიც ესწრებოდა. სმითის ლექციამ დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია. მას წარწერების ის ნაწილები ეთარგმნა, რომლებიც საოცრად გავდა ბიბლიაში მონათხრობ ამბებს. სმითი ვარაუდობდა, რომ ამ ისტორიების პირველ წყაროების პოვნა გაცილებით ადრინდელ მითებში შეიძლებოდა. ეს ამბავი ადრეული მესოპოტამიური ლიტერატურის კლასიკის გილგამეშის ეპოსის ნაწილს წარმოადგენდა.
ქალაქ ურუკის მეფე გილგამეში დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 2600 წელს ბიბლიამდე დიდი ხნით ადრე იწყებს ეპიკურ მოგზაურობას უკვდავების საპოვნელად, თუმცა კი საწადელს ვერ აღწევს. ფირფიტები ყვებოდა წყალდიდობაზე და ბიბლიური ამბის სისწორეზე მიუთითებდა. გაზეთმა The Daily Telegraph ბრიტანეთის მუზეუმს 1000 გინია შესთავაზა, რათა ამბავში გამორჩენილი ნაწილების მოსაძებნად ნინევიაში სმითის წინამძღოლობით ახალი გათხრები დაწყებულიყო. საოცარია, მაგრამ კოინჯიკში სულ რაღაც ერთკვირიანი გათხრების მერე სმითმა ლეიარდის გადაყრილ ნარჩენებში ტექსტის ის 17 უმნიშვნელოვანესი გამოტოვებული ხაზი იპოვა, რომლებიც წყალდიდობის დაწყებას შეეხებოდა. სმითი სამშობლოში გათხრების დაწყებიდან სულ რაღაც ერთ თვეში დაბრუნდა. 4 თვის შემდეგ ბრიტანეთის მუზეუმმა უკან გაგზავნა, რათა სამეფო ბიბლიოთეკის სხვა ნაწილების პოვნაც ეცადა. სმითმა 3 თვის განმავლობაში 3000 ფირფიტაზე მეტის აღმოჩენა ძირითადად იმ ოთახების შიგთავსის გათხრებით შეძლო, რომელთა კედლების გასწვრივაც ლეიარდს გვირაბები გაეყვანა. იყო პერიოდები, როცა სმითი გათხრებზე 600 ადამიანსაც კი ამუშავებდა. 1875 წელს, როცა ინგლისში მესამე ექსპედიციიდან დაბრუნდა, სმითი კუჭის ინფექციით გარდაიცვალა. ეს ბრიტანეთის მუზეუმისთვის უდიდესი დანაკარგი იყო. კოიონჯიკის გათხრები ჰორმუზდ რასამის ზედამხედველობით გაგრძელდა. მისმა გუნდმა სასახლის ოთახების იატაკები სრულად გაწმინდა და კიდევ მეტი ფირფიტა აღმოაჩინა. თიხის ერთ ცილინდრზე ამოკვეთილი 1300 ხაზიანი წარწერა ასურბანიფალის ლაშქრობებს აღწერდა. რასამმა ბაბილონში გადაინაცვლა. მაგრამ ლეიარდის არ იყოს, მისი მეთოდებიც ზედმეტად დაუხვეწავი იყო იმისთვის, რომ სასახლის გამოუწვავი აგურით ნაშენი კედლები ეპოვა. ის ერთი ძეგლიდან მეორეზე სტრაფად გადადიოდა. ბოლოს მიაღწია აბუ ჰაბახს, ძველ დროს სიფარად წოდებულ ქალაქს, სადაც დაახლოებით 170 ოთახი გათხარა და 70,000-მდე ფირფიტა აღმოაჩინა. ერთი ფირფიტა აღწერდა, როგორ დაინტერესდა ბაბილონელი მეფე სახელად ნაბონიდი არქეოლოგიით და თავისი წინაპრების ქალაქები გათხარა. როცა ნასამი ინგლისში გაემგზავრა, იქაურობას გადამყიდველები შეესივნენ. ამის შედეგად ლურსმული ფირფიტებისთვის ისეთი ნადირობა გაჩაღდა, რომ მთელი ევროპის მასშტაბით მუზეუმები ერთმანეთს მოკიშებად ექცნენ. ამან დარგს განუსაზღვრელი ზარალი მოუტანა. ლეიარდი, რასამი და რა უილსონი ის პიონერები იყვნენ, რომლებიც შორეულ მიწებზე ტომობრივი შუღლის პირობებში მუშაობდნენ. ეს იყო უწესრიგო არქეოლოგია, რომელშიც მთხილ წინასწარ დაგეგმას არაფერი ესაქმებოდა, მაგრამ ამასთან ის არქეოლოგიაც, რომელმაც ძველ აღთქმაში მოთხრობილი ამბების დიდი ნაწილის რეალურობა დაადასტურა და უძველესი ქალაქები ისტორიაში ჩაწერა. იმ დროს, როცა არქეოლოგია ჯერ კიდევ ფეხს იდგამდა, მრავალი არქეოლოგი ისევე იყო ველზე მომუშავე, როგორც ავანტიურისტი და მაინც ზოგიერთი მათგანი თავისი დარგის გიგანტი გახდა. მომავალი თაობების პროფესიონალი არქეოლოგები სწორედ მათ ფართო მხრებზე დგანან.